ადამიანი პირამოკერილი ადამიანიც არის კონკრეტულად წასული რომლისგანაც ველოდებით პასუხს 5 საათზე ანუ ხდომაზე შეხვედრა აქვს ველოდებით პასუხს ბატონ კობა დავითაშვილთან და ქალბატონ ეკა ბესელიასთან ძალიან გთხოვთ თუ დაგვეკმაყოფილონ უბრალოდ ამ ეს ხალხი უკვე აღარ შემიძლია ნაბრუნდები აღარ ბავშვი რაღაც იყოს და გეთხოს მშიანი და პური ბაჭარო ტირის ბავშვი რაღაც და ძინა რა ხო კაბინს ვერ შოვლო ამიხსენი რა სიტუაციაში ვიქნები ძაღლო ძაღლო და ძაღლშივე იმას აგდეს პატრონი და მოშდა და ჩვენ ხომ მინდა პატრონი უგვითხა ვარ ამ დროს დაგმაყობ და მოიცვი და იყავი იქამ და ჭკვიანად იყავი მოიყალიბ ჩემშვილს დავისავალ რა გავაკეთო სახნა გამოსულები ვარ პატარაშვილი შვილები ყავს პატარა გოგო ას ვერ გამოდის გარე სიცული თუ ვინ არა გვაქვს რა არ შეგვიძლია და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ სათქოდა ჩამოკიდებ იმაში ხო საკეთო